მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია და სამხრეთის კარიჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვიჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეპნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ, როგორ ხდება COVID ინფიცირებული პაციენტის სახში მკურნალობა, რა მეთოდებით მკურნალობენ მათ და ზოგადად როგორი არის მათი მდგომარეობა, რა დროს უნდა გადავიდეს COVID ინფიცირებული პაციენტი სახში. ამ საკითხებზე სასაუბროს ჩვენს გადაცემაში მოვიწვიეთ ოჯახის ექიმი და ინფექციონისტი ანაიდ ლოკიანი. მოგესალმებით, ბატონო ანაიდ, და მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მადლობა თქვენ დაპატიჟებისათვის. მადლობა პირიქით. პირველ რიგში რომ ავხსნათ ჩვენი მსმენელის და მაყურებლისათვის, ანუ რა სახის სიმპტომებიანი პაციენტები მკურნალობენ სახში, რომელსაც COVID ინფექცია აქვს დადასტურებული. Ну, დღევანდელი დღეს ჩვენ ვიცით, რომ ისდება დაავადებულთა რაოდენობა, ეგ ბუნებრივია, სრულიად მოსალოდნელი იყო შემთხვევის ინფიცირების რაოდენობის მომატება. თავარია ამ სიტუაციაში ავირჩიოთ ის სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ, რომელი პაციენტი უნდა დარჩეს სახლში და რომელი უნდა მიმართოს კლინიკას და გაგრძელდეს მკურნალობა უკვე კლინიკებში. ყველა მსუბუქი შემთხვევა ბუნებრივია იქნება სახლში. ჩატარდება მკურნალობა სახლის პირობებში, თუ სახში არის შესაძლებლობა ფიტიზოლაციის, ანუ არის პირობები, თუნდაც კონდეს იზოლირებული ოთახი, სანკვანძი და ასე შემდეგ. თუ დასი პირობები არ არის, რა თქმა უნდა, უნდა ვიზრუნოთ ავადმყოფზე და ირგვლივ ყოფ კონტაქტირებულ პირებზეც. რა სიმპტომებიანი პაციენტები არიან ძირითადად სახლში და ვინ წვეთს მათ თქვა სახლში დარჩენის საკითხს? ახლა ჩვენ ვიცით, რომ 80% COVID ინფიცირებულების დაავადების მიმდინარეობა არის მსუბუქი ან საშუალო სიმპტომების. ახლა ძირითადი სიმპტომები, აი როგორ იწება, საერთოდ როგორ ვიფიქროთ, ასე ვთქვათ, დავეჭვეთ, რომ არ გჭირს რამე საგან გაშო. ახლა რესპირატორული ტემპერატურა, რაღაც დისკომფორტი ყელის მხრიდან, ხახის თვალების კონექტივიტი შეიძლება იყოს. ხველება არის ერთ-ერთი წამყვანი სიმპტომი COVID ინფიცირებულების შემთხვევაში. განსხვავებულად ცალკე უნდა აღნიშნოთ ანოსმია, ანუ მოცვის დაკარგვა, გემოს დაკარგვა, ხანდახან არის დაბნეულობა, ასე ვთქვათ, ცოტა ფსიქიური მომენტებიც მოსალოდნელია. არის კონტინგენტი, სადაც მოსალოდნელია კუცნაცლავის მხრიდან რაღაცა გართულება, ნუ გართულებები არა, სიმპტომატიკა, გულისრევის შემძნებები, ფაღარათი და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია დაღლილობის სიმპტომი. ანუ აი ერთ-ერთი აი ესეთი დაწყებისთვის ჩვენ აუცილებლად უნდა გავზომოთ სიცხე ორჯერ, სამჯერ დღეში, თუ საეჭო რომელიმე სიმპტომი გამოჩნდა. ჩვენ ნუ მე ვფიქრობ, რომ არ უნდა ვირბინოთ იმ ზუთში სამედიცინო დაწესებულებაში, ჯობია დარჩეთ სახლში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტია აი COVID ინფექციების დროს, უფრო მნიშვნელოვანი ჩემის აზრით, ვიდრე აქცენტი მედიკამენტურ მკურნალობაზე კი, რომელიც საჭიროა, რა თქმა უნდა, თუ მიმდინარეობს რაღაც განსხვავებული მძიმე სიმპტომები და ასე შემდეგ, მაგრამ სუბუქ შემთხვევაში აი უმნიშვნელო სიმპტომატიკის დროს თავი ის არის, რომ ვიფიქროთ ჩვენ თავზეც და ახლობლების და შევამციროთ კონტაქტები, დარჩეთ სახლში, დავიცვათ დისტანცია და რა თქმა უნდა თვითმოვლაზეც ვიზრუნოთ. ეგ ეხება ხელების დაბამბა, რასაც ქვია, ნიღაბის დარება, ხელთათმანი, ნუ სახში ახლა მთელ დღე ხელთათმანი ვერიფიკაციის პაციენტი, მაგრამ აი ჰიგიენის საკითხებზე ზრუნვა არის უმნიშვნელოვანესი დღევანდელ ცხოვრებაში.
ქალბატონო ანაიდა, პაციენტს, რომელსაც უკვე დადასტურებული აქვს კოვიდი და გადაწყვეტილია, რომ მან სახლში უნდა იმკურნალოს, ანუ ის პაციენტები, რომლებიც სახლში არიან, რომლებიც სახლში მკურნალობენ, ვინ აკონტროლებს მათ მკურნალობას, ვისთან აქვს კომუნიკაცია, ვინ აძლევს რჩევებს? კომუნიკაცია ექნება პირველ რიგში ოჯახის ექიმთან. ტელეკომუნიკაციის მეშვეობით დღესდღეობით სრულიად შესაძლებელია კონტროლი, ასე ვთქვათ, დისტანციური მართვა. რაც უნდა მოხერხდეს, მე ვფიქრობ, რომ უახლოს პერიოდში. რათა ისევე გეუბნებით, შევამციროთ კონტაქტი ავადმყოფთან, მათ შორის ვიზრუნოთ აი ჯადაცვის სფეროზეც, რომ არ გადავიკვირთოთ და ვიცით, რომ ექიმებიც ხდებიან ავად, ასე ვთქვათ, კონტაქტი მაინც არავინ დაცული არ ავართ და დამძიმების შემთხვევაში ბუნებრივია ეს სატელეფონო კომუნიკაცია იქნება. 112-ის მეშვეობით უნდა დაუკავშირდეთ ხელხას და გადაყვანილი იქნება პაციენტი კლინიკებში, სათანადო კლინიკებში. ოღონდ დარეკვის დროს არ უნდა დავაუწყდეს, რომ უნდა შევატყობინოთ, რომ აქ საქმე გვაქვს უკვე ან კოვიდ ინფიცირებაზე, ან საიტყვო შემთხვევაზე, ნუ რაღაცა რო კონტაქტი იყო. ქალბატონო ანაიდა, ან თქვენ ახლა ახსენეთ დამძიმება, პაციენტი, რომელიც სახლში მკურნალობს სუბუქის სიმპტომებით, კოვიდ ინფიცირებული არის, იგი ანუ რა სიმპტომი არის დამძიმება, რა დროს უნდა მიმართოს მან ექიმს, რა იგულისხმება დამძიმებაში, რა დროს უნდა დაარეკოს 112-ში, რომ მისი გადაყვანა მოხერხდეს უკვე კოვიდ კლინიკაში, ან შესაბამის ორგანო? ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ ერთ-ერთი გართულებები არის სხვადასხვა სახის, მაგრამ ჩვენ ახლა დღეს უფრო აქცენტი უნდა გადავიტანო სასუნთქი გზების დამძიმებული, აი დისტრეს სინდრომი ქვია, თუ ვითარდება პნევმონია. ჩვენ ვიცით, რომ ძირითადი სიმპტომატიკა კი ამ ინტოქსიკაციის სიმპტომებთან ერთად ხველა, ჰივილი ბუნკერდის არეში, შებოწვის შეგრძნება ბუნკერდის არეში, ციანოზი, ქოშინი და ასე შემდეგ. თუ მოიმატა სუნთქვა არის აჩქარებული, ამ შემთხვევაში თუ რამე მსგავსი შეამჩნევს ადამიანი, ან არ უნდა ელოდოს, რომ უფრო დამძიმდეს, უნდა დაუკავშირდეს თავის მკურნალ ექიმს, ბუნებრივია. ჯობია დროზე დაუკავშირდეს და დროზე იყოს ჰოსპიტალიზაცია, ვიდრე დამძიმებულ მდგომარეობაში შევიდეს სტაციონარში, შემდგომში უფრო დაუჭირდება მკურნალობა და უფრო გახანგრძლივდება ეს პროცესი. გასაგებია. ქალბატონო ანაიდა, ზოგადად აი რა მეთოდით ხდება მკურნალობა ის პაციენტი, რომელიც არის სახლში, რომელსაც აქვს უკვე დადასტურებული COVID-19, როგორ ხდება, აი რა მედიკამენტებით, ან რა რჩევებს აძლევენ ექიმები სახლის პირობებში, რომ მან თავად შეძლოს მარტო ამის შესრულება? Ну, რეკომენდაციები პირველ რიგში, სუბუქ შემთხვევას მე ვეუბნები ახლა, სითხის დალევა უხვად. ეგ არის უმნიშვნელოვანესი, რომ ჩატარდეს ასე ვთქვათ რეიდრატაცია, ანუ შევავსოთ ორგანიზმის სითხით, ჩატარდება დეზინტოქსიკაცია, ანუ აი ხშირი სითხის რაოდენობით, იგივე გადასხმა რა, მაგრამ როცა არის შესაძლებლობა, რომ მიიღოს, არ აქვს გულისრევა, ღებინება, ანუ გვაქვს ორგანიზმი ღებულობს სითხეს, უნდა მივიღოთ ბევრი სითხე. ეგერთი. მეორე მხრივ, ჩვენ ვიცით, რომ ვირუსი, აი როცა მოხდება ცხვირხახაში პირველ რიგში, მრავლდება ცხვირხახაში, ანუ სავლები, ხშირი სავლები, პირის ღრუს ჰიგიენა, ცხვირის ჰიგიენა, თვალების ჰიგიენა უმნიშვნელოვანესი საკითხია. მე არ ვეუბნები მექანიკურად რამე ზოგი იცის ზოგმა გაწმენდა ყელის, ეგეთ რამეები ნამდვილად არ შეიძლება, მაგრამ სავლები აუცილებელია. ცხვირში თუნდაც ჩვეულებრივი ნატრი ქლორიდის ჩაწრეთება შესაძლებელია, თუ ძირითადად ახლა ცხვირი სუნთქვა შენარჩუნებულია. მედიკამენტებზე ამ სიტუაციაში არ არის საუბარი. მე თუ მაღალი სიცხეებია და გართულებების გარეშეა, ერთადერთ პრეპარატს, რომელსაც მე დავასახელებ ამ შემთხვევაში, იქნება პარაცეტამოლი, შეიძლება რომ მივიღოთ, მაგრამ დაბალი სიცხის დროს არ არის რეკომენდებული არც ეგ პარაცეტამოლი. ჩვეულებრივად მოვლა თბილი
საწოლი ასე ვთქვათ ჰიგიენური საშუალებები სიტყვის დალევა და ჯერჯერობით დასაწყისში სუბუქ შემთხვევაში მეტი არც არაფერი. დიახ. თქვენ ახსენეთ ახლა პარაცეტამოლი და ზოგადად ხშირია რომ თვითნებურ მკურნალობას მიმართავენ ხოლმე. თუნდაც კოვიდ ინფიცირებულების სახლში ანუ და ხშირ შემთხვევაში თავენ სიცხის დამწევებს. აი რა ტემპერატურაზე უნდა მოხდეს ამ სიცხის დამწევის თუნდაც პარაცეტამოლის დალევა და გარდა ამისა ასევე ძალიან ხშირი არის სიცხის გამათხელებლის დალევა მიიღება და ამასაც ხშირად გამოიყენებენ. ანუ რამდენად შეიძლება ამის გამოყენება და რა დროს არის საჭირო რომ ეს პაციენტმა სახლში რომელიც მკურნალობს მიიღოს. პარაცეტამოლი როგორც წეღან გითხარით, არ არის ის პრეპარატი რომელიც უნდა მიიღო 38-ზე ნაკლები სიცხის დროს. ტემპერატურა არის ჩვენი დამცავი მექანიზმი და მაგის ხელოვნურად ჩაგდებას ნამდვილად არ მიჩნევთ, არ არის რეკომენდებული. თუ 38-ზე ზევით ავიდა, კი ბატონო, უნდა მიიღოთ პარაცეტამოლი. სისხლის გამათხელებელ საშუალებებზე გეტყვით ასე, ვინც ღებულობს, თქვა ქრონიკული პაციენტები, გულისუკმარისობი, ნუ იციან, ვინც მუდმივად ღებულობს, აგრძელებენ თავის ჩვეულებრივ დოზაში, თავის მკურნალ ექიმთან კონსულტაციის ჩატარების შემდეგ. დამატებით მაგის მიღება ექიმთან კონსულტირების გარეშე არ გურჩევ არცერთ. ესე კი არის. ზოგადად რომ გითხრათ, ანუ სახლში რა პირობები უნდა გქონდეს კოვიდ ინფიცირებულს, რომ მოხდეს მისი დატოვება, ანუ ოჯახური პირობები როგორი უნდა იყოს? ოჯახური პირობები პირველ რიგში გითხარით თავიდან რომ სასურველია რა თქმა უნდა იზოლირებული ოთახი რომ იყოს პაციენტისთვის. მეორე აუცილებელია კონდეს საშუალება ელემენტარული ჰიგიენის დაცვისთვის. ეგ იქნება წყალი, კომუნიკაციები, სანკვაცი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა კვების საკითხი. თუ არის შესაძლებლობა რომ სახში კონდეს სრულყოფილი კვება პაციენტს. თუ ოჯახში არის მაღაზიაც უნდა ვიფიქროთ აუცილებლად რაიმე სახის ძიმე ქრონიკული პაციენტი ხანდაზმული ადამიანი, დიდი ოჯახია, კონტაქტები ბევრია და ასე შემდეგ. ჩვენ ამ შემთხვევაში უნდა ვიფიქროთ არა მარტო პაციენტზე, არამედ თავის ოჯახის წევრებზეც. ამ შემთხვევაში სუბუქი მიმდინარეობის დროსაც კი იმედია რომ არ იქნება პაციენტი სახლში. მიუხედავად იმისა, რომ დარჩება პაციენტი მსუბუქი შემთხვევით ვინაზე სახლში, მაგან უნდა დაიცვას აუცილებლად იგივე დაცვის, ასე ვთქვათ, დისტანცია არ უნდა დაგვაგრძელდეს, რომ ვთქვათ, არის ერთი სამზარეულო. სულ არ არის აუცილებელი, რომ ერთად მიირთვან საჭმელი ინფიცირებული და დანარჩენი ოჯახის წევრები. ანუ ეგ შეკითხვები ყველა უკვე ინდონეზე არა ვართ ყოველას ესმის, რასაც ვეუბნებით და ეს დისტანციის დაცვა და გონებრივად მიდგომა, ჩვეულებრივად დაგვეხმარება მართვაში. ასე კიდია. აი ჩვენ ეთერის ბოლოს უკვე მივდივართ და კიდევ ერთხელ რომ ასე ვთქვათ, ჩამოუყალიბოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, რა რეკომენდაციებს მიცემდით თქვენ, რა რჩევებს მიცემდით მათ, ვინც აი ახლა სახლში არიან კოვიდ ინფიცირებულები და სახლის პირობებში მკურნალობენ. კიდევ ერთხელ შემაჯამებლად რომ გავაკეთოთ რჩევები და რეკომენდაციები. პირველი დარჩი სახლში. უმთავრესია შევამციროთ ყველანაირი კონტაქტი. იმ შემთხვევაშიც კი თუ საეჭოა რამე, აი ჩვენი სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების გამო ან ვიცით რომ სადმე ქონდა კონტაქტი და ასე შემდეგ. თავი შევიკავოთ ზედმეტი დიახ. მეზობლებში სიარულები, ყავის დალევა და ასე შემდეგ ძალიან კარგი მომენტებია, მაგრამ მაქსიმალურად თავი უნდა შევიკავოთ. და ამ შემთხვევაში ყველას უნდა ესმოდეს, რომ ეგ საწყენი არაფერია, ჩვენ თავზეც უნდა ვიზრუნოთ და ახლობლებზეც იგივენაირად.
შემდეგი უნდა დავლიოთ სითხე, თავი შევიკავოთ ზედმეტი სტრესისგან, მივიღოთ სწორედ საკვები, საკვებში უნდა იყოს საკმარისი რაოდენობა ბოსტნეულების, ხილი, ბოსტნეული, ახლა ცალკე სახით ვიტამინების დალევა და ასე შემდეგ, ფიქრობ რომ თავიდან არ არის აუცილებელი, თუ საჭირო იქნება ექიმი ურჩევს მაგასაც, მაგრამ სწორი ბალანსირებული კვება კი ბატონო აუცილებელია. სათანადო სითხის მიღება, თუნდაც კომპოტების სახით, ну წყალი, ჩვეულებრივი სუფთა, ну სითხე მთავარი ეგ არის. გასაგებია. და როგორც მივხვდი, ყოველდღიური კომუნიკაცია უნდა კონდეს ექიმთან, სავარაუდოდ თავის ოჯახის ექიმთან, ხო? ექიმთან ყოველდღიური, როგორ გითხრათ, ჩვენ თვითონ უნდა შევაფასოთ ჩვენი მდგომარეობა. თუ გაუარესდება მდგომარეობა, რა თქმა უნდა, უნდა შევაწუხოთ და უნდა დავლიოთ. მაგრამ თუ ჩვეულებრივად მიმდინარეობს, მე ვფიქრობ, რომ ყოველ მესამე დღეს საფარის იქნება კომუნიკაცია ექიმთან. გასაგებია. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის და საინტერესო რჩევებისთვის. მე კი ჩემს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში საუბრობდით COVID ინფიცირებულებზე, რომლებიც სახლში მკურნალობენ, თუ როგორ ხდება მათი მკურნალობა, რა გართულების დროს უნდა მიმართონ ექიმს. ამ საკითხებზე კი საინტერესო რჩევებს გვაძლევდა ოჯახის ექიმი და ინფექციონისტი ანაიდა ლოკიანი. მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო ანაიდა, დაგემშვიდობებით, ნახვამდის. მადლობა მსმენელს, ნახვამდის.